სხვაში დაღუპული მოზარდის ლუკა აბულაძის საქმეს ბათუმის საქალაქო სასამართლო ამწუთებში განიხილავს. მოსამართლე ლევან ყოლბაიას გადაწყვეტილებით სასამართლოს ხდომა დაიხურა. შინაგან საქმეთა სამინისტრო მძიმე დანაშაულზე სამი პირი დააკავა. ზურაბ საღინაძეს ბრალად არასრულწლოვნის მიმართ ჩადენილი განზრახმკვლელობის მცდელობა ედება. ორს კი ნოდარ მამულაძესა და ლუკა მარკოიძეს დანაშაულის შეუტყობინებლობა. დაკავებულებს შორის ერთი არასრულწლოვანია. გამოძიების თანახმად მკვლელობის მცდელობაში ბრალდებულმა არასრულწლოვნები კატერზე გამობმული ეგრეთ წოდებული გასაბერი ბანანი ცხვაში გაიყვანა. მოგვიანებით მკვეთრი მანევრით ოთხივე განზრახ გადაყარა წყალში, ისე რომ მათ სამაშველო ჟილეტების გამოყენების საშუალება არ მისცა. თავად კი სხვა ორ ბრალდებულთან ერთად სვლა განაგრძო. სამმა ახალგაზრდამ ნაპირზე გამოსვლა შეძლო. ლუკა აბულაძე კი რამდენიმე დღიანი გაუჩინარების შემდეგ გარდაცვლილი იპოვეს.